선보입니다. 자이버 시스템의 로베리스만 보고 있다. 미시 삼촌도 삼촌가 루세티아다 마스코다로 아얀 브넬 삼촌가리아도 바시 나과공노스 쥐에 이브리아도 바시 로베리스 꼬에다도 오프는 콘돌돌리아리 미시 아라스루바 소마니 콤플렉시스 자라티스 타우식스도 스루바 소마나다미아 레스다 쥐에 한자가 아게 두스 마그라 마마스 웰미아 이만이 쉬루나 타우이데 슬고브레보 토르 스파나이다 쥐에 쥐에 페카나스 쥐에 피타우트만가 자라우 자라나이리 노마와 შენ დაახდი გარანფოდ ისეთივე საწოდაობი და სამართლებრივი როგორც ქვეყანა როგორც ვიყავით 2000 წლამდე და ასეთივე ფუნდებით 2012 წლების შემდეგ და 2012 წლის შემდეგ აქეთკენ მივდივართ ნაბიჯნაბიჯ და ეს არის ის მისანი რომელიც ადამიანს ამ ადამიანს ამოძრავებს მე ვინა გითხრათ რომ ეს ხელისუფალი ეს რეალური ხელისუფალი დღეს უნდა წავიდეს და შემდეგმა ხელისუფლება მისი დანაპირებები იმისი გონიური ნაწილი, რაღაც ნაწილი მაინც უნდა შეასრულოს მისი პირადი ქონებიდან, მისი თანხიდან. მან თქვა, თვითონ დაფრინდა, რომ ყველა თანხა გადაიხდიდა პირადად და ჩვენ ეს უნდა აოსრულოთ მან, მანაც შეასრულა ეს, ეს უნდა გავაკეთოთ ჩვენ.